თავი 1, მუხლი 1, 4. 1. ბინათგან უკვე მრავალთა ელყვას აღწერად მოთხრობისა საქმეთაც გულსავსექმნელთა ჩვენ შორის 2. ვითარცა იგი მომცეს ჩვენ, რომელნი დასაბამითგან თმხილულ და მსახურ ყოფილიყვნენ სიტყვსა მის 3. ჯერ მიჩნდა მეცა, რომელიც შეუდეგ პირველითგან ყოვლითა ჭეშმარიტებითა, შემდგომითი შემდგომად მიწერად შენდა, ნეუღმრთის მოყვარეო თეოფილე 4. რათაც ცნა, რომელთაც იგი ისწავე სიტყვათა მათ კრძალულება. ვინ იყვნენ ეს მრავალნი, რომელთაც ხელი მიჰყვეს? ცრუ მოციქულნი. ვინაიდან მართლაც მრავალნი ადგენდნენ სახარებას, როგორიცაა, მაგალითად ეგვიპტელთა სახარება და სახარება წარწერით 12-თაგან. მათ მხოლოდ ხელი მიჰყვეს, მაგრამ ვერ დაამთავრეს. რამდენადაც მათ ღვთისმადლის გარეშე დაიწყეს, სწორედ ამიტომ ვერ დაამთავრეს. ამრიგად ლუკამ კარგად თქვა მრავალთა ხელყვეს. ჭეშმარიტად არა მრავალთა, კერძოდ მათემ და მარკოზმა, არა მხოლოდ დაიწყეს, არამედ დაამთავრეს კიდეც, ვინაიდან მათ ჰქონდათ სრულყოფილების შემქმნელი. საქმეთათვის გულსავსექმნელთა ჩვენ შორის. რადგანაც ის, რაც ქრისტეს შეეხება, არა უბრალოდ შიშველი გადმოცემებითაა ცნობილი, არამედ ჭეშმარიტია, სრულიად მართალია და სავსებით დასაბუთებადი, და როგორა, გვითხარი ლუკა, ეს დასაბუთებადი. ვითარცა იგი მომცეს ჩვენ, რომელნი დასაბამითგან თვითმხილველ და მსახურ ყოფილიყვნენ სიტყვისა მის. აქედან ჩანს, რომ ლუკა თავიდანვე კი არ იყო მოწაფე, არამედ შემდგომში გახდა. ვინაიდან სხვები იყვნენ მოწაფენი სიტყვისა მის დასაბამიდანვე, მაგალითად პეტრე და ზებედეს ძენი, მათე 4, 18-22. სწორედ მათ გადასცეს ლუკას ის, რაც მას არც უნახავს, არც მოусმენია. რათაც ცნა, რომელთათვის იგი ისწავე სიტყვათა მათ კრძალულება. ეს მესმის მეორგვარად ჯერ, 1 ასე, ადრე მე თეოფილე წერილის გარეშე გმოძღვრიდი, ახლა კი გადმოგცემ რა დაწერილ სახარებას, განვამტკიცებ შენს გონებას, რათა არ დაივიწყო ის, რაც წერილის გარეშე გადმოგეცი. მეორეც ასე, ჩვენ ადამიანებს. ხშირად გვაქვს ჩვეულება, რომ როდესაც ვინმე დაუწერლად გვეუბნება რაიმეს, ვიეჩვოთ, რადგან შეიძლება ის ტყუილსაც გვეუბნებოდეს, მაგრამ როცა წერს, გვწამს იგი არ დაწერდა მტკიცედ, რომ არ იყოს დარწმუნებული თავისი სიტყვების ჭეშმარიტებაში. მახარებელიც ასე ამბობს, იმიტომ დაგიწერე სახარება, რომ მეტად იყო დარწმუნებული იმაში, რაც წერილის გარეშე გასწავლე, გექნება რა ახლა ჩემს მიმართ მეტი ნდობა, მაშინ, როდესაც მე იმდენად ვარ დარწმუნებული წერილის გარეშე გადმოცემულის ჭეშმარიტებაში, რომ იგი წერილითაც გადმოვეცი. არ უთქვამს რათა იცოდე, არამედ რათა სცნა, ანუ ორჯერ მეტი ცოდნა მიიღო და ამასთან მტკიცედ დარწმუნდე, რომ არ უტყვი. თავი 1, მუხლი 5. 5. იყო დღეთა მათ ჰეროდე მეფისა ჰურიას ტანისათა მღვდელი ვინმე, რომლისა სახელი ზაქარია, შემდგომად დღითი დღეთ მსახურებისა მის აბიასა და ცოლი მისი ასულთაგან ახრონისთა და სახელი მისი ელისაბედ. ჰეროდეს მეფობა ახსენა ერთი მხრივ სურვილის გამო, რომ წინასწარმეტყველთა მსგავსად მოეთხო, ვინაიდან ისინი ასე იწყებენ. დღეთა აკაზისთა, აზეკიასთა და ამისა და ამის მოხდა ესა და ეს, ესაია 1, 18-21, 1, ამოს 1, ხოლო მეორე მხრივ რამდენადაც ქრისტეზე საუბარს აპირებს, ახსენა ჰეროდეც, რათა ეჩვენებინა, რომ ჰეროდეს დროს ქრისტე ჭეშმარიტად მოვიდა. რამდენადაც ეს ჰეროდე იყო მაშინ, როდესაც იაკობის წინასწარმეტყველების მიხედვით, დაბადება 49-10 მოაკლდნენ მთავარნი იუდას ტომისგან, აქედან მტკიცდება კიდეც, რომ ქრისტე მოვიდა. აღწევს ზოგიერთ სხვა მიზანსაც, საუბრობს რა დროზე უჩვენებს სახარების ჭეშმარიტებას, რამდენადაც მსურველებს აძლევს შესაძლებლობას ახარონ და თავად დროის მიხედვით უჩვენონ სახარების ჭეშმარიტება. ზაქარიათი და იოანეს შობით დაწყება მართებულია. რამდენადაც იგი აპირებს ისაუბროს ქრისტეს შობაზე, ხოლო იოანე ქრისტეს წინამორბედია, ამიტომ ქრისტეს შობაზე უწინ მართებულად საუბრობს იოანეს შობაზე, რომელიც თავადაც არაა სასწაულს მოკლებული. რამდენადაც ქალწულს უნდა ეშვა, მადლის წყალობით ისე მოეწყო, რომ მოხუც ქალს გაეჩინა ბუნების წესების საწინააღმდეგოდ, თუმცა ქმართან. რას ნიშნავს სიტყვები მსახურებას მის აბიასა? ზოგიერთს ისე ესმის, რომ იყვნენ მღვდლები, რომლებიც მორიგეობით ასრულებდნენ ღვთისმსახურებას, ერთი სახელად აბია, ხოლო მეორე ზაქარია და რამდენადაც აბიამ აღასრულა მსახურება, მის შემდეგ რიგით ზაქარიას უწევდა ღვთისმსახურების აღსრულება. მაგრამ საქმე, როგორც ჩანს, ასე არაა. რამდენადაც სოლომონმა დაამთავრა რა ტაძარი და აწესა ყოველდღიური მსახურება, ანუ შვიდეულები.
ერთ შვიდეულში მაგალითად დაადგინა კორეხის ძენი, მეორეში ასაფისა, შემდეგში აბიასი, კიდევ სხვაში სხვისა 2 ნეშტთა 8, 14, 1 ნეშტთა 24. ამიტომ, როდესაც ამბობს, რომ ზაქარია იყო მსახურებას მის აბიასა, წარმოაჩენს, რომ ის იყო აბიას დასიდან და შვიდეულიდან. ხოლო სურს რა გვიჩვენოს, რომ იოანე ერთი მხრიდანაც და მეორედანაც, მამის მხრიდანაც და დედის მხრიდანაც, კანონიერად წარმოსდგებოდა მღვდელთ მსახურთაგან, ამბობს და ცოლი მისი ასულთაგან ახრონისათა, რამე თუ არ იყო ნებადართული უცხო შტოდან მოყვანა ცოლისა, არამედ იმავე შტოდან უნდა მოეყვანათ, რიცხვი 36:8-9. ელისაბედი განმარტების მიხედვით არის სიმშვიდე ღმრთისა, ხოლო ზაქარია ხსოვნა უფლისა. თავი 1, მუხლი 6. 6 და იყვნენ ორნივე ესე წინაშე ღმრთისა მართალ და ვიდოდეს ყოველთა მცნებათა სიმართლისა უფლისათა უბიცონი. ხშირად ზოგიერთნი არიან მართალნი, მაგრამ არა ღვთის წინაშე, არამედ ადამიანთა დასანახად. ზაქარია და ელისაბედი კი მართალნი იყვნენ ღვთის წინაშე. მცნებათა შინაარსი მაგალითად ასეთია: არა იმრუშო, არა იპარო, გამოსვლა 20, 14, 15. შინაარსი კანონებისა კი, რაც ძველ საეკლესიო რუსულით ნიშნავს განმართლებას, მაგალითად ასეთი, რომელმან ბოროტი თქვას მამისათვის, რკინა დედისათვის, სიკვდილით მოკვედინ, გამოსვლა 21, 17, რადგან ამას ნიშნავს მართლად ყოფნა. მაგრამ იცოდე, რომ შესაძლოა მცნებასაც ეწოდოს განმართლება, რამდენადაც იგი ადამიანს მართლად აქცევს და უფრო მეტად კი არის განმართლება ღმრთისა, რამდენადაც მას დღესა შინა ღმერთი განგვსჯის ჩვენ, ექნება რა მცნებები, როგორც წერილობითი თავის მართლება. უკვე თუმცა არა მოვედ და ვეტყოდე მათ, ცოდვამცა არა აქუნდათ. იოანე 15:22. და კიდევ, სიტყვასა რომელსა ვიტყოდე, მან საჯოს იგი უკანასკნელსა დღესა იოანე 12:48. რატომაა სიტყვებისთვის ვიდოდეს ყოველთა მცნებათა სამართლისად დამატებული უბიცონი, უსმინე. ხშირად ზოგიერთნი საღმრთოს ჩულის მიხედვით იქცევიან, მაგრამ ამას ყველაფერს ადამიანთა საჩვენებლად სჩადიან, მათე 23:5. ასეთები არ არიან უბიცონი. ზაქარია კი მცნებებსაც იცავდა და იცავდა უბიცოდ და არა იმისთვის, რომ მათი შესრულების წყალობით ადამიანთათვის მოეწონებინა თავი. თავი 1, მუხლი 7. 7 და არა ესოა მათ შვილი, რამე თუ ელისაბედი ხო ბერთ და ორნივე გარდასრულიყვნენ დღეთა მათთა. მართალთა ცოლები და თავად მართლები ხშირად უშვილონი იყვნენ, რათა შენ შეიცნო, რომ სჯული ითხოვს მრავალშვილიანობას არა ხორციელს, არამედ სულიერს. და ორნივე გარდასრულიყვნენ დღეთა მათთა სულიერადაც და ხორციელადაც, რამდენადაც სულით ისინი დაბერდნენ, ანუ დიდ წარმატებას მიაღწიეს, გულისხმობს რა ახსვლას გულსათვისა, ფსალმუნი 83:6 და ჰგავდა მათი ცხოვრება დღეს და არა ღამეს, ვინაიდან იქცეოდნენ კეთილგრძალულად, როგორც ნათელში მყოფნი. რომ 13, 12, 13. თავი 1, მუხლი 8, 10. 8. და იყო მღვდელობასა მას მისსა, წესსა მას დღითი დღედისა მისისა წინაშე ღმრთისა, 9. მსგავსად ჩვეულებისა მღვდელობისა ხუდა მას საკუმეველისა კუმევა და შევიდა ტაძარსა უფლისასა. 10. და ყოველი სიმრავლე ერისა ილოცვი და გარეშე ჟამსა მას საკუმეველისა კუმევისასა. ღმრთის წინაშე მსახურებას მხოლოდ წმინდანი აღასრულებენ, ხოლო უწმინდურთაგან ღმერთი გარე მიიქცევს პირს. როდის ხვდა მას საკმევლის კმევის წილი. უეჭველია, რომ განწმენდის დღეს, როდესაც მხოლოდ მღვდელმთავარი შედის წმიდათა წმიდაში, რათა ვისწავლოთ, რომ როგორც ამ მღვდელმთავარმა შევიდა რა წმიდათა წმიდაში, მიიღო ნაყოფი, ასევე უფალმა იესომ ერთადერთმა და დიადმა ჭეშმარიტმა მღვდელმთავარმა შევიდა რა წმიდათა წმიდაში, ანუ ხორციელად ავიდა რა ზეცაში, მიიღო ნაყოფი თავისი მოვლენებისა ხორცით, ანუ ჩვენი შვილება ღმრთის მიერ და ცხონება. თავი 1, მუხლი 11. 11. და ეჩვენ ამას ანგელოზი უფლისა, მდგომარე მარჯვენით საკურთხევლისა მის საკუმეველთასა. ანგელოზი ევლინება არა ყველას, არამედ მხოლოდ მათ, ვინც წმიდაა გულით, როგორც იყო ზაქარია. სამსხვერპლო საეკლესიო ენით საკურთხეველი სასაკმევლად იმიტომ იწოდება, რომ იყო სხვა საკურთხეველიც, ყოვლად დასაცველი. თავი 1, მუხლი 12, 14. 12. და შეძრწუნდა ზაქარია, იხილა რა იგი და შიში დაეცა მას ზედა. 13. რქუა მას ანგელოზმან მან, ნუ გეშინინ ზაქარია, რამე თუ შეისმნეს ვედრებანი შენი და ცოლმან შენმან ელისაბედ გიშვეს შენ ძე და უწოდი სახელი მისი იოანე. 14.
და იყოს შენ და სიხარულ და მხიარულება და მრავალთა შობასა მისსა განიხარონ. ზაქარია შეძრწუნდა, რადგან უჩვეულო ხილვა აძრწუნებს წმინდანთაც. მაგრამ ანგელოზი აჩერებს მის შეძრწუნებას, ვინაიდან ყველგან სწორედ ამით ცნობენ საღმრთო გამოცხადებასა და ეშმაკისეულს, თუ გულის თქმა თავიდან შეძრწუნდება, მაგრამ შემდეგ შიშის გაფანტვასთან ერთად მალე მთლიანად დამშვიდდება. ჩვენება ჭეშმარიტად ღმერთისგანაა, ხოლო თუ კი შიში და შეშფოთება უფრო იზრდება, მაშინ ჩვენება ეშმაკისგანაა. რატომ თქვა ანგელოზმა, შეისმინეს ვედრებანი შენი, ცოლმან შენმან ელისაბედ გიშვას შენზე? მაშინ, როცა ზაქარია ლოცულობდა არა ძისთვის, არამედ ერისწოდებისათვის. ერთნი ამბობენ, რამდენადაც ზაქარია ლოცულობდა ერისწოდებისათვის, ხოლო უნდა ეშვაძე, რომელიც იტყოდა, აჰა ტარიგი ღმრთისა, რომელმაც აიხუნეს ცოდვანი სოფლისანი, იოანე 1:29, ამდენად ანგელოზი მართებულად ეუბნება მას. შესმენილია შენი ვედრება ერისწოდების გამო, ვინაიდან შენ შობ ძეს, რომლის მეშვეობითაც მოხდება ცოდვათა მიტევება. მეორენი კი ასე იგებენ, ზაქარია. შენი ლოცვა შესმენილია და ღმერთმა მიუტევა ერისწოდები. შემდეგ იგი თითქოს ეუბნება, საიდან ჩანს ეს? ანგელოზი კი პასუხობს, აი მე გაძლევ ნიშანს, ელისაბედი გიშობს ძეს, ხოლო იქიდან რომ ელისაბედი შობს, უნდა დარწმუნდე ერისთვის ცოდვათა მიტევებაშიც. თავი 1, მუხლი 15. რამე თუ იყოს დიდ წინაშე უფლისა და ღნო და თაფლუჭი არასოას და სულითაც მიდით აღივსოს მიერვე დედის მუცლით მისითგან. 16. და მრავალნი ძეთა ისრაელისათაგანი მოაქცინეს უფლისა, ღმრთისა მათისა. 17. და იგი თავადი პირველად განვიდეს წინაშე მისსა სულითა და ძალითა ელიასითა მოქცევად გულნი მამათანიშვილთა მიმართ და ურჩნი გონებითა მართალთათა განმზადებად უფლისა ერი მომზადებული. ანგელოზი აუწყებს, რომ იოანე იქნება დიდი, ოღონდ ღმრთის წინაშე, ვინაიდან მრავალნი იწოდებიან დიდად ადამიანთა წინაშე, მაგრამ ასეთნი არ არიან ღმრთის წინაშე, მაგალითად ფარისეველნი. ხოლო იოანე დიდია სულით, ისევე როგორც ყოველი, რომელიც ცდუნდება, პატარაა სულით. ვინაიდან არც ერთი დიდსულოვანი ადამიანი არ ცდუნდება, არამედ პატარა სულისანი და სულმოკლენი, როგორც უფალი ამბობს, რომელმან დააბრკოლოს ერთი მცირეთა მათგანი. მათე 18:6. როგორც იოანეს მშობლები იყვნენ მართლები ღმრთის წინაშე, ისე მათი ძეც დიდი იყო წინაშე უფლისა. თაფლუჭად იწოდება ყველაფერი, რაც არ არის რა დამზადებული ყურძნისაგან, თრობის მოგვრა შეუძლია. სული წმიდით იგი ჯერ კიდევ დედის მუცელში აღივსო. როდესაც ელისაბედთან დედა ღმრთისა მოვიდა, უფლის მოსვლით გახარებული ღრმა კრთებოდა. მოქცევად გულნი მამათანიშვილთა მიმართ, ანუ ებრაელებს მოაქცევს მოციქულთა მიმართ, ვინაიდან ებრაელები იყვნენ მამები, ხოლო მოციქულები კი მათი შვილები. იუდეველთა გულები მოციქულთა მიმართ მოძღვრებითა და ქრისტეს შესახებ მოწმობით მოაქცია, ხოლო ის, ვინც ქრისტეზე მოწმობს, მის მოწაფეებსაც სავსებით სარწმუნოს ხდის. იოანემ ყველა კი არ მოაქცია, არამედ მარავალი, ხოლო უფალმა ყველანი განანათლა. მოვიდა იგი სულითა. ელიასათა, რადგანაც როგორც ილიაში მოქმედებდა მადლი, ასევე იოანეში, როგორც ილია ითვლება მეორედ მოსვლის წინამორბედად, ასევე იოანე პირველისა. და ძალითა ელიასათა რამდენადაც ორივეს მოსვლას, ილიასიც და იოანესიც, ერთი და იგივე ძალა აქვს, კერძოდ, მიჰყავს ქრისტესთან. იოანე ილიას ძალითა და სულით მოვიდა სხვა აზრითაც, რამდენადაც ისიც ისეთივე მეუდაბნოვე, თავშეკავებული და მამხილებელი იყო, როგორ ილია. დაუბრუნა ურჩთ იუდეველებს გონება მართალი, ანუ მოციქულთა სწავლება. მოციქულთა სიბრძნე კი სულიწმიდის მადლია მათში, რომლითაც ისინი მართულნი იყვნენ. განმზადებად უფლისა, ანუ ქრისტესთვის ერი მომზადებული, ანუ ადამიანები, რომელთაც შეუძლიათ მიიღონ მოძღვრება. ერთგვარ შედარებას მოვიყვან. როდესაც რომელიმე წინასწარმეტყველი მოდიოდა საქადაგებლად, ყველა კი არ ირწმუნებდა ხოლმე მათსას, არამედ შემძლებელნი ამისა, ანუ ისინი, ვინც შეამზადეს საკუთარი თავი ამისთვის, ვინაიდან თუ კი ვინმე ღამით მოვასტუმრად, ყველანი კი არ იღებენ მას. არამედ ფხიზლად მყოფნი და მისი მომლოდინენი და მომზადებულნი მისაღებად, ასევე იოანემ მოამზადა ადამიანები უფლისათვის, მაგრამ არა ურჩნია, არამედ შემძლებელნი, ანუ წინასწარ შემზადებულნი ქრისტეს მისაღებად. თავი 1, მუხლი 18:20. 18. და ხრქვა ზაქარია ანგელოზსა მას, რათა ვცნა ესე, რამე თუ მე მოხუცებულ ვარ და ცოლი ჩემი გარდასრულ არს დღეთა მისთა? 19. მიუგო ანგელოზმან მან და ხრქვა,
მე ვარ გაბრიელ, წინაშე მდგომელი პირსა ღმრთისასა და მოვივლინე სიტყვად შენდა და ხარებად ამას. 20 და აჰა იყო შენ დადუმებულ და ვერ შემძლებელ სიტყვად ვიდრე დღედმდე ყოფად ამისა ამისც, რამე თუ არა გრწმენე სიტყვანი ჩემნი, რომელნი აღესრულნენ ჟამსაცსა. მართალია ზაქარია მართალი და წმიდა იყო, მაგრამ თუ კი მხედველობაში მივიღებთ მისი ძის დაბადების უჩვეულობას, ადვილად არ ირწმუნა. ამიტომაც ანგელოზი ეუბნება თავისი ღირსების შესახებ, მე ვარ გაბრიელ, ღმრთის წინაშე მდგომარე, მაცდური ეშმაკი კი არა, არამედ უფლისა ანგელოზი. ამრიგად იმის გამო რომ არ ირწმუნე, ლაპარაკის უნარს მოაკლდები. სამართლიანად ექვემდებარება სიმუნჯეს, რამდენადაც როგორც წინააღმდგომი სიჩუმით ისჯება. გარდა ამისა იგი გამოხატავა და იმას, რაც იუდეველს დაემართათ. რამდენადაც როგორც მან მოხუცმა და უნაყოფომ და მან, ვინც არ ირწმუნა, შვაძე უმეტესი წინასწარმეტყველთა. ასევე იუდეველთა ეკლესიამ და იერარქიამ მართალია დაბერდა და უნაყოფო, ურმწუნო და ურჩი იყო, მაგრამ მაინც შვა განხორციელებული სიტყვა ღმრთისა, მეუფე წინასწარმეტყველთა, რომლის შობითაც ადრე ურჩებაში მყოფნი მორწმუნენი და აღმსარებელნი გახდნენ. თავი 1, მუხლი 21, 23, 21 და დგაერი იგი და ელოდა ზაქარიას და უკრდა და ყოვნება იგი მისი ტაძარსა მასშინა. 22 და გამორავიდა ვერ ეძლო სიტყვად მათ და ცნეს, რამე თუ ჩვენება რამე იხილა ტაძარსა მასშინა, და იგი წამოყოფდა მათ და დაადგრა უტყუად. 23 და ვითარცა აღესრულნეს დღენი იგი მსახურებისა მისისანი, წარვიდა სახით ცა. ხედავ იუდეველნი როგორ ელოდნენ და რჩებოდნენ მანამ, სანამ მღვდელმთავარი გამოვიდო და ჩვენი კი ქრისტიანები ჯერ შესულნი არ ვართ ტაძარში, რომ უკვე ვფიქრობთ ცუდად გავხდებით, თუ კი არ გავალთო. ზაქარია ანიშნებდა ხალხს, რომელიც როგორც სავარაუდოა მდუმარების მიზეზს კითხულობდა. მაგრამ რამდენადაც მას ლაპარაკი არ შეეძლო, ამდენად მინიშნებებით უხსნიდა. დააკვირდი იმასაც, რომ ზაქარია არ წასულა სახლში, ვიდრე მისი მსახურების დღეები არ ამოიწურა, არამედ ტაძარში რჩებოდა. რამდენადაც მთიანი ქვეყანა მართლაც შორს იყო იერუსალიმიდან, თანაც მღვდლისთვის, თუნდაც სახლი შიგ იერუსალიმში ჰქონოდა, არ იყო ნებადართული ტაძრის ეზოდან გამოსულიყო, როდესაც მისი მსახურების რიგი მოაწევდა. ჩვენ კი სამწუხაროდ როგორ დაუდევრად ვექცევით ღმრთის მსახურებებს. ის, რომ ზაქარიას არ შეეძლო ლაპარაკი, არამედ მინიშნებებს იყენებდა, ეს იუდეველთა უგუნურ ცხოვრებაზე მიუთითებს. ვინაიდან მოაკვიდნეს რა სიტყვა, მათ არ შეუძლიათ ანგარიშის გაწევა არც თავიანთი საქმეებისთვის და არც საუბრისთვის. კიდევაც რომ გეკითხა მათთვის რაიმე წინასწარმეტყველთა მიერ თქმულზე, მათ არ შეეძლოთ გაეღოთ პირი და ეთქვათ შენთვის სიტყვა ან და პასუხი. თავი 1, მუხლი 24, 25, 24 და შემდგომად დღეთა მათ მიუდგა ელისაბედ, ცოლი მისი და იფარვიდა თავსაც სახუთ თვე და იტყო და 25. ვითარმედ, ესრეთ მიყო მეუფალმა დღეთა ამათ, რომელთა მოხედვა ყო მოსპოლად ყვედრება ჩემი კაცთა შორის. ვინაიდან ელისაბედი უმანკო იყო, რცხვენოდა და მუცლად იყო რა სიბერეში, 5 თვეს თავს იფარავდა, სანამ მუცლად არ იყო მარიამაც. როდესაც მან მარიამა მუცლად იყო და ყრმა ჰქრთებოდა მის მუცელში ელისაბედისა, იგი თავს აღარ იფარავდა, არამედ თამამადაც კი იქცეოდა, როგორც დედა ისეთი ძისა, რომელიც ჯერ კიდევ დაბადებამდე შეიქმნა წინასწარმეტყველის პატივის ღირსი. თავი 1, მუხლი 26, 30, 26 და თუ ესამე ექვსესა მოივლინა გაბრიელ ანგელოზი ღმრთისა მიერ ქალაქად გალილეასა, რომლისა სახელი ნაზარეთ, 27. ქალწულისა, თხოილისა ქმრისა, რომლისა სახელი იოსებ, სახლისაგან და ტომისა დავითისა და სახელი ქალწულისა მის მარიამ. 28 და შევიდა ანგელოზი იგიმისა და ხრქუა, გიხაროდენ მიმადლებულო. უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის. 29 ხოლო მან რა იხილა, შეძრწუნდა სიტყვასა მას მისსა ზედა და განიზრახვიდა, ვითარმე არს მოკითხვა ესე. 30 და ხრქუა მას ანგელოზმან მან, ნუ გეშინინ მარიამ, რამე თუ ჰპოვე მადლი წინაშე ღმრთისა. თუ ესამე ექვსესა მოყოლებული იოანეს მუცლა დღების დროიდან. ამბობს, რომ ქალწული თხოვილი იყო ქმრის მიერ დავითის სახლიდან, რათა უჩვენოს, რომ ისიც დავითის ტომიდან წარმოსკდებოდა, ვინაიდან ისეთი კანონი იყო, რომ ორივე ნახევარი ქორწინებაში მყოფი, ერთი და იმავე გვარიდან და ერთი და იმავე შტოდან უნდა ყოფილიყვნენ, რიცხვი 36, 6-9. რამდენადაც უფალმა ევას უთხრა,
ტანჯვით შობშვილებს დაბადება 3, 16 ახლა ამ ტანჯვას ის სიხარული ცვლის, რომელიც ქალწულისთვის მოაქვს ანგელოზს, როდესაც ეუბნება, გიხაროდენ მიმადლებულო, რამდენადაც ევა დაწყევლილი იქნა, მარიამს ახლა ესმის, კურთხეულ ხარ შენ. მარიამი ფიქრობდა ხარების შესახებ, თუ როგორი იყო იგი ბილცი და მანკიერი, როგორც მიმართვა მამაკაცისა ქალწულისადმი, თუ ღმრთაებრივი, რამდენადაც ამ ხარებაში ნახსენები იყო უფალი შენთანა. ანგელოზი პირველ რიგში ამშვიდებს მის გულს ათავისუფლებ შიშისაგან, რათა მან ღმრთაებრივი პასუხი უშფოთველ მდგომარეობაში მიიღოს, ვინაიდან შეცდომებულ მდგომარეობაში იგი ვერ შეძლებდა რიგიანად მოესმინა ის, რაც უნდა აღსრულებულიყო. შემდეგ თითქოს და ასახსნელად ზემოთქმული სიტყვისა მიმადლებულო ამბობს, რამე თუ ჰპოვე მადლი წინაშე ღმრთისა. ვინაიდან იყო მიმადლებული, ნიშნავს მიიღო მადლი ღმრთისაგან, ანუ სათნო ეყო ღმერთს. მაგრამ ეს საერთო ბედნიერებაა, ვინაიდან სხვა მრავალმაც მიიღო მადლი ღმრთისაგან, ხოლო მარიამისადმი მიმართული ხარება სხვას არავის ეკუთვნის. თავი 1 მუხლი 31, 33. 31. და აჰა ესე რა შენ მუცლადრიღო და შვეძე და უწოდი სახელი მისი იესო. 32. ესე იყოს დიდ და ძემაღლის ეწოდოს და მისცეს მას უფალმა ღმერთმა საყდარი დავითის მამისაც სისა. 33. და მეუფებდეს სახლსაზე და იაკობისა საუკუნოდ და სუფევისა მისისა არა იყოს დასასრულ. და აჰა ესე რა შენ მუცლადრიღო, ამ უპირატესობით ჯერ არც ერთ ქალწულს არ უსარგებლია. ამბობს რა, მუცლადრიღო, ამით უჩვენებს, რომ უფალი არსებითად განხორციელდა თავად ქალწულის საშოდან. ჩვენი მოდგმის ხსნისათვის მოსული სამართლიანად იწოდება იესოდ, ვინაიდან ეს სახელი, ბერძნულიდან თარგმნაში, ნიშნავს ხსნა ღმერთისგანაა. იესო განმარტების მიხედვით ნიშნავს მხსენელს, ვინაიდან ხსნასაც ეწოდება იაო. და ესე იყოს დიდ ამბობს იგი და ძემაღლისა ეწოდოს. იოანეც დიდი იყო, მაგრამ ძემაღლისა არ ყოფილა, ხოლო მაცხოვარი დიდია თავისი მოძღვრებით და ძეცაა მაღლისა ისევ ამ მოძღვრებიდან გამომდინარე, რამდენადაც იგი ასწავლიდა, როგორც ხელმწიფების მქონე საკვირველ სასწაულთა აღსრულების მეოხებითაც. ძედ მაღლისა ხილული კაცი იწოდება, რამდენადაც პიროვნება ერთი იყო, ჭეშმარიტად, ძემაღლისა იყო კაცი, ძე ქალწულისა. სიტყვა ძემაღლისა იყო უწინარე საუკუნეთაც, მაგრამ არ იწოდებოდა ასე და არ იყო ცნობილი, ხოლო როდესაც ხორცი შეისხა და ხორცში მოგვევლინა, მაშინაც ეწოდა ძემაღლისა, უკვე ხილული და სასწაულთა მოქმედი. როდესაც გესმის საყდარი დავითისა, ნუ იფიქრებ ხორციელ მეფობაზე, არამედ იფიქრე ღმრთაებრივზე, რომლითაც იგი გამეფდა ყოველ ხალხზე ღმრთაებრივი მოძღვრების წყალობით. სახლი იაკობის ეწოდება მორწმუნეებს, როგორც ებრაელთაგან, ასევე სხვა ხალხთაგანაც, ვინაიდან ასეთები არიან არსებითად იაკობი და ისრაელი. მაშ, როგორღაა ნათქვამი, რომ იგი დავითის ტახტზე დაჯდა? უსმინე, დავითი უმცროსი იყო თავის ძმებს შორის, და უფალიც იყო მოძულებული და გაკიცხული, როგორც მოყვარული ჭამისა და ღვინისმისა და როგორც შვილი დურგლისა და უპატიობაში მყოფი თავისი ძმების, იოსების შვილების მხრივაც კი. რამე თუ ნათქვამია არცაღა ძმათა მისთა რწმენა მისი იოანე 7:5. დავითი მიუხედავად ქველმოქმედებისა, დევნილი იყო, ასევე უფალსაც, სასწაულთა მოქმედს, ცილს სწამებდნენ და ქვებს ესროდნენ. დავითმა გაიმარჯვა და გამეფდა სიმდაბლის წყალობით, უფალიც ჯვრის სიმდაბლით მიღების შემდგომ გამეფდა. მაშ, ხედვა თუ რა აზრითაა ნათქვამი, რომ იგი დავითის ტახტზე დაჯდა? როგორც დავითმა მიიღო მეფობა სულიერი, რომელსაც არა აქვს დასასრულ, რამდენადაც ქრისტეს მეუფებას, ანუ ღმერთის შემეცნებასა და ქრისტიანობას არ ექნება დასასრული, ვინაიდან ჩვენ, დევნილობის ჟამსაც კი ქრისტეს მადლით ვბრწყინავთ. თავი 1 მუხლი 34, 35. 34. რქუა მარიამ ანგელოზსა მას, ვით არ მეიყოს ესე ჩემდა, რამე თუ მე მამაკაცი არა ვიცი. 35. მიუგო ანგელოზმა მან და რქუა მას, სული წმიდა მოვიდეს შენზე და ძალი მაღლისა გფარვიდეს შენ, ამისცა შობილსა მას წმიდა ეწოდოს და ძემაღლის. ქალწულმას თქვა, ვით არ მეიყოს ჩემდა არა იმიტომ რომ არ ირწმუნა, არამედ იმიტომ რომ მან როგორც ბრძენმა და გონიერმა მოინდომა გაეგო ამ მოვლენის ხასიათი, რამდენადაც მსგავსი არაფერი მომხდარა მანამდე და არც ამის შემდეგო იქნება. ამიტომაც ანგელოზი პატიობს მას და არ კიცხავს, როგორც ზაქარიას, არამედ კიდეც უხსნის, თუ რა ხასიათისაა არსებული მოვლენა. ზაქარია სამართლიანად გაიკიცხა, მას მრავალი მაგალითი ჰქონდა, რამდენადაც მრავალი უნაყოფო შობდა, ხოლო ქალწულს არ ჰქონდა არც ერთი მაგალითი.
სულიწმიდა ეუბნება იგი მოვიდეს შენზე და შეიქმს რა საშოს შენსას ნაყოფიერს და ხორცს შეასხამს ერთარსებას სიტყვას. და ძალი მაღლისა, ანუ ძე ღმრთისა, რამდენადაც ქრისტე არის ძალი ღმრთისა. 1 კორინთელთა მიმართ 1:24 გფარვიდეს შენ, ანუ გადაგეფარება შენ, იქნება რა გარემოცული ყოველი მხრიდან. ვინაიდან როგორც ჩიტი სრულიად იფარავს თავის პარტყებს, გადააფარებს რა თავის ფრთებს, ასევე ძალი ღმრთისა მთლიანად გარს შემოეკრა ქალწულს, სწორედ ამის ნიშნავს გფარვიდეს. შესაძლოა ვინმე თქვას, როგორც მხატვარი თავიდან ჩრდილის მონახას აკეთებს, ხოლო შემდეგ საბოლოოდ აფერადებს მას, ასევე უფალიც, როდესაც ხორცს ქმნიდა საკუთარი თავისთვის და ადამიანის სახეს იღებდა, თავიდან დედის საშოში ჩრდილით გამოყო კონტურები ხორცისა. მოზილა რა იგი მარადის ქალწულის სისხლთაგან, შემდეგ კი ჩამოაყალიბა იგი. მაგრამ ეს საეჭვოა. ვინაიდან ერთნი ამბობენ, რომ როდესაც უფალმა განანათლა საშო ქალწულისა, მაშინვე იქმნა სრულყოფილი ჩვილი, ხოლო მეორენი არ იღებენ ამას. მაშ უსმინე რას ამბობს, ამისთვის საშობილსა მას წმიდა ეწოდოს, ანუ ის, ვინც შენს საშოში თანდათან იზრდება და არა უცებ გვევლინება სრულყოფილის სახით. აქედან გამომდინარე, ნესტორის ბაგენი დადუმდებიან. ვინაიდან იგი ამბობდა, რომ ძე ღმრთისა კი არ განხორციელდა ქალწულის საშოში მყოფი, არამედ უბრალო ადამიანმა, მარიამისაგან შობილმა, შემდგომში ღმერთი გაიხადა თავის თანამგზავრად. და გაიგონოს, რომ ის, ვინც თანდათან იშვის საშოდან, სწორედ იგი იყო ძე ღმრთისა, არა ისე, რომ სხვა იყო საშოში მყოფი, ხოლო სხვა ძე ღმრთისა, არამედ ერთი და იგივე იყო ძე ქალწულისა და ძე ღმრთისა. შეხედე, თუ როგორ მიუთითა წმიდა სამებაზეც დაასახელა რა, სულიწმიდა, ძალი, ანუ ძე, ხოლო ხსენებით მაღლისა, მამა. თავი 1 მუხლი 36, 38, 36 და აჰა ელისაბედ, ნათესავი შენი, იგიცა მიდგომილ არს წესა სიბერესაცსა და ესე მეექუსე თუ არს მისი, რომელსა იგი ერქვა ბერც. 37 რამე თუ არა შეუძლებელ არს წინაშე ღმრთისა ყოველი სიტყვა. 38 რქვა მას მარიამ, აჰა მევალი უფლისა, მეყავ მე სიტყვსა შენისა. და წარვიდა მისგან ანგელოზი იგი. შესაძლოა ზოგიერთებმა იფიქრონ, თუ როგორ იყო ელისაბედი ნათესავი ქალწულისა, როდესაც ქალწული იუდას შტოდან იყო, ხოლო ელისაბედი იყო ასულთაგან ახრონისათა, რამდენადაც სჯული ითხოვდა, რომ ქორწინებები ერთი და იმავე შტოში ყოფილიყო. ამაზე შეიძლება ითქვას ისიც, რომ ტყვეობის დროიდან მოყოლებული სხვადასხვა ტომი ერთმანეთს შეერია, ხოლო უკეთესია ითქვას შემდეგი: აარონს ცოლად ჰყავდა ელისაბედი, ასული ამინადაბისა, ხოლო ეს უკანასკნელი იუდას შტოდან იყო. ხედავ, რომ ღმრთისმშობელი ელისაბედის ნათესავი იყო სულ თავიდანვე, მოყოლბეული აარონიდან, რამდენადაც ცოლი აარონისა იუდას შტოდან წარმოსდგებოდა, რომლიდანაც იყო ღმრთისმშობელიც, ხოლო ელისაბედი იყო ასულთაგან ახრონისათა, მაშასადამე, ელისაბედი, ღმრთიმშობლის ნათესავია. ვინაიდან მისი დიდი დედა, ცოლი აარონისა იუდას შტოდან წარმოსდგებოდა. შეხედე ნათესვთა მემკვიდრეობითობასაც. ცოლი აარონისა, ელისაბედია და ცოლი ზაქარიასიც, ელისაბედი, როგორც მისგან წარმომდგარი. მაგრამ შეხედე რას ამბობს ქალწული, აჰა მხევალი უფლიასო, მეყავ მე სიტყვისა ბერ შენისა, მე დაფავარ ფერმწერისა და ფერმწერმა დახატოს ის, რაც სურს, და უფალმა შექმნას ის, რაც მას ნებავს. ცხადია, რომ ადრე თქმული ვითარმე იყოს ჩემ და იყო არა ურწმუნოების გამოხატულება, არამედ მოვლენის ხასიათის გაგების სურვილი, ვინაიდან რომ არ ერწმუნა არ იტყოდა, აჰა მხევალი უფლიასო, მეყავ მე სიტყვისა ბერ შენისა. იცოდე ისიც, რომ გაბრიელი ნიშნავს ღმრთის კაცს, მარიამი, ქალბატონს, ხოლო ნაზარეთი განათლებას. ამრიგად, როდესაც ღმერთმა განკაცება ინება, მართებულად გზავნის გაბრიელს, რომელიც ნიშნავს ღმერთის კაცს, თავად ხარებაც წმიდა ადგილას აღესრულება, ანუ ნაზარეთში, ვინაიდან სადაც ღმერთია, იქ არაფერია არ აწმიდა. თავი 1 მუხლი 39, 42, 39 და აღდგა მარიამ მათ დღეთა შინა და წარვიდა მთად კერძომ სწრაფლ ქალაქად იუდასა. 40 და შევიდა სახლსა ზაქარიასსა და მოიკითხა ელისაბედ. 41 და იყო ვითარცა ესმა ელისაბედს მოკითხვა მარიამისი, ხრთებოდა ყრმა იგი მუცელსა მისსა. და აღივსო სულითა წმიდითა ელისაბედ. 42 და მაყო მითა დიდითა და თქვა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა.
ქალწულმა როდესაც გაიგო, რომ ელისაბედმა მუცლად იყო, ისწრაფა მასთან ნაწილობრივ იმიტომ, რომ უხაროდა ნათესავის კეთილდღეობა, ნაწილობრივ კი, როგორც ფრიად კეთილგონიერმა, სურდა რა საბოლოოდ დარწმუნებულიყო იმაში. უთხრა თუ არა ჭეშმარიტება მისდა მიმოვლინებულმა, რათა სამართლიანობის მიხედვით ელისაბედის შესახებ თქმულისა, ეჭვი არ შეჰპარვოდა იმაშიც, რაც თავად მას ეხებოდა. ვინაიდან მართალია იგი იმედოვნებდა, მაგრამ მაინც ეშინოდა, რათა როგორმე არ მოტყუებულიყო და ეს ურწმუნობის გამო კი არ იყო, არამედ სურვილის გამო უფრო ზუსტად გარკვეულიყო საქმეში. ზაქარია მთიან ქვეყანაში ცხოვრობდა, ამიტომაც ის წართვის ქალუძლი იქითკენ, ხოლო იოანე, მიემადლა რა ერთგვარი განსაკუთრებული ნიჭი სხვა ადამიანებთან შედარებით, გრთება დედის მუცელში, რის გამოც იგი წინასწარმეტყველებზე უმეტესიცაა, მათე 11:9. ვინაიდან ისინი თავის დაბადების შემდეგ წინასწარმეტყველებდნენ, იგი კი ამგვარი ნიჭის ღირსი, დედის მუცელშივე შეიქმნა. ნახე. ქალწულმა მოიკითხა ელისაბედი, ანუ დაიწყო საუბარი მასთან. ამრიგად ხმა ქალწულისა იყო ხმა მასში განხორციელებადი უფლისა და ამიტომაც მას წინამორბედსაც მიანიჭა მადლი ჯერ კიდევ მუცელში და წინასწარმეტყველი გახადა, ვინაიდან წინასწარმეტყველური სიტყვები ელისაბედისა მარიამის მიმართ იყო არა ელისაბედის სიტყვები, არამედ ჩვილისა, ხოლო ელისაბედის ბაგეები მხოლოდ გამოიყენა მან, ისევე როგორც მარიამის ბაგეები გამოიყენა ძეღმრთისამ, რომელიც მის საშოში სუფევდა. რამდენადაც ელისაბედი მაშინ აღივსო სულით, როდესაც ჩვილი მუცელში შეკრთა, ჩვილი რომ არ შემკრთალიყო, იგი არი წინასწარმეტყველებდა. როგორც წინასწარმეტყველებზე ამბობენ, რომ მანამდე ზებუნებრივ მდგომარეობაში ვარდებოდნენ და შთაგონება იპყრობდათ, ხოლო შემდეგ წინასწარმეტყველებდნენ, ასევე შესაძლოა იოანეც, თითქოს და შთაგონებული, მანამდე შეკრთა, ხოლო შემდგომ დედის ბაგეებით იწინასწარმეტყველა. და რა იწინასწარმეტყველა? კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის. შემდეგ კი რამდენადაც მრავალმა წმიდა დედამ უღირსი შვილი შვა, მაგალითად რებეკამ, ესავი ამბობს და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ შენი მუცლის ნაყოფი ღმერთია, ვინაიდან მხოლოდ ღმერთია კურთხეული, როგორც დავითიც ამბობს. კურთხეულ არს მომავალით ფსალმუნით 11:26. რამდენადაც წმიდა წერილში ჩვეულებრივი ამბავია და კავშირის გამოყენება, ნაცვლად კავშირისა, რამე თუ რადგან მაგალითად, მომეც ჩვენ შეწევნა ჭირსა, რამე თუ ცუდ არს ცხოვრება კაცისა, ფსალმუნი 49:13, ნაცვლად და ამოვა ცხოვრება კაცისა და ასევე, აჰამრის ხანე და ცოდვა გვაქვს ჩადენილი, 64:4 ნაცვალთ, რადგან ცოდვა გვაქვს ჩადენილი. უწოდებს უფალს ღვთისმშობლის მუცლის ნაყოფს, რადგანაც ჩასახვა მოხდა ქმრის გარეშე. სხვა ჩვილები მამების მეშვეობით არიან შობილნი, ქრისტე კი მხოლოდ ღვთისმშობლის საშოს ნაყოფია, ვინაიდან მან მარტო მიტვირთა იგი. თავი 1 მუხლი 43, 45, 43 და ვინა ჩემდა ესე, რათა მოვიდეს დედა უფლისა ჩემისა ჩემდა. 44 რამე თუ აჰა ესე რა ვითარცა იყო მოკითხვისა შენისაყურთა მომართ ჩემთა, გრთებოდა ყრმა ესე სიხარულით მუცელსა ჩემსა. 45 და ნეტარ არს რომელსა ხრწმენეს, რამე თუ იყოს აღსრულებად ქუმულთა მათ მისა მიმართ უფლისა მიერ. როგორც შემდგომ, როდესაც ქრისტე მოსანათლად მოვიდა, იოანემ შერისხა მას მოწიწებისა და გამო, ეუბნებოდა რა, მე არა ვარ ღირსი, მათე 3:14, ასევე აქაც აუწყებს თავისი დედის მეშვეობით, და ვინა ჩემდა ესე, რათა მოვიდეს დედა უფლისა ჩემისა ჩემდა. უწოდა რა მუცლადღებულს დედა, ვიდრე იგი შობდა უფალს. სხვა დედაკაცთათვის სანამ არ შობენ, არ არის მიღებული დედის დაძახება, წარუმატებელი მშობიარობის ან მუცლის მოშლის შიშით, ხოლო ქალწულთან დაკავშირებით ამგვარი ეჭვი არ არსებობდა. მარიამ, ვიდრე შობდე შენ, მანამდეც უკვე დედა ხარ და ნეტარი, რადგანაც ირწმუნე, რომ აღსრულდებოდა უფლის მიერ თქმული შენდამი. თავი 1 მუხლი 46, 50, 46 და თქვა მარიამ, ადიდებს სული ჩემი უფალსა 47. და განიხარა სულმან ჩემმან ღმრთისა მიმართ, მაცხოვრისა ჩემისა 48. რამე თუ მოხედნა სიმდაბლესა ზედა მევლისად სისასა, რამე თუ აჰა ესე რა ამიერითგან ნატრიდენ მე ყოველნი ნათესავნი 49. რამე თუ ყო ჩემთანა დიდებული ძლიერმან და წმიდა არს სახელი მისი 50. და წყალობა მისი ნათესავითი ნათესავადმდე მოშიშთა მისთა ზედა. ქალწული იყო რასავსებით დარწმუნებული მისთვის ნაწინასწარმეტყველების ჭეშმარიტებაში, ადიდებს უფალს, აწერს რა სასწაულს არა საკუთარ თავს, არამედ მას, ვინაიდან მან მოხედაო ჩემს სიმდაბლეს და არა მე მივხედე მას.
მან მომივლინაო წყალობა და არამე მოვიძიო იგი და ამიერით განნატრიდნენ მე ყოველნი ნათესავნი, არა მხოლოდ ელისაბედი, არამედ ასევე ნათესავნი მორწმუნეთა. და რატომ უნდა მნატრიდნენ? ნუ თუ ჩემი სათნოებების გამო. არა. არამედ ვინაიდან უფალმა ყო დიდებული ჩემთანა და უწოდა მას ძლიერი, რათა ყველა მირწმუნოს მისი სიტყვები ექნება რა მხედველობაში, რომ უფალს ძალუძს ამისი ქმნა. წმიდა უწოდა სახელს მისას, რათა ეჩვენებინა, რომ უწმინდესი, დედის მუცელში ჩასახვის გამო ოდნავადაც არ იბილწება, არამედ წმიდად რჩება და არა მხოლოდ ჩემს მომართ არისო წყალობა იმისი, არამედ ყველა მის მოშიშთა მიმართაც. ვინაიდან არა მოშიშნი მისნი, არამედ სრულიად უღირსნი ვერ იღებენ წყალობას, თქვა რა, რომ წყალობა ღმრთისა არის ნათესავითი ნათესავამდე იმაზე მიუთითა, რომ ღმრთის მოშიშნი წყალობას იღებენ ახლანდელ ნათესავთა შორისაც. ანუ ამ საუკუნეშიც და მომავალ ნათესავთა შორისაც მიიღებენ, ანუ დაუსრულებელ საუკუნეში, ვინაიდან აქაც ასწილად იღებენ, ხოლო იქ კიდევ უფრო მეც მიიღებენ. მათე 19:29. დააკვირდი. ჯერ სამშვინველი ადიდებს უფალს, ხოლო შემდგომ სული განიცრებს, ანუ რა? ადიდებს უფალს ის, ვინც ღმრთის შესაფერისად ცხოვრობს. შენ ქრისტიანად იწოდები, მაშინ უნდა ამცირებ ღირსებას და სახელს ქრისტესას შენი უღირსი საქმეებით, არამედ განადიდე იგი დიდებულ და ზეციურ საქმეთა მეშვეობით. მაშინ შენი სულიც განიხარებს, ანუ ნიჭი სულისა, შენს მიერ დიდებულ სამქეთა აღსრულებით მიღებული სიხარულით აჩქროლდება და წარემატება და არა მოაკლდება და ასე ვთქვათ, მოკვდება. იცოდე ისიც, რომ წმიდა წერილი, როგორც ჩანს, უბრალოდ სულსაც და სამშვინვალსაც ერთსა და იმავე სახელს უწოდებს, მაგრამ საერთოდ განარჩევს მათ. ვინაიდან იგი მშვინვიერ ადამიანს უწოდებს იმას, ვინც ბუნებრივი მოთხოვნილებების მიხედვით ცხოვრობს და ადამიანური გულის თრქებით ხელმძღვანელობს, მაგალითად შიმშილის შემთხვევაში ჭამს, მტერის ცულს და საერთოდ არაფერში არ წარმოგვიდგება, როგორც საკუთარ ბუნებაზე ამაღლებული, ხოლო სულიერს უწოდებს იმას, ვინც ბუნების კანონებს ამარცხებს და არ ბრძნობს არაფერ ადამიანურზე. ასეთია წმიდა წერილში განსხვავება სამშვინველისა და სულს შორის, 1 კორინთელთა მიმართ 2:14-25, გალატელთა მიმართ 6:8. შესაძლოა ექიმები მათ სხვაგვარად განარჩევენ, მაგრამ ჩვენ წმიდა წერილს უნდა ვუგდოთ ყური, ხოლო ექიმები დაეცდებოდნენ. თავი 1 მუხლი 51, 46. 51. ო სიმტკიცე მკლავითა ცითა, განაბნინა ამპარტავანი გონებითა გულთა მათთათა, 52. დაამუნა ძლიერნი საყდართაგან და აღამაღლნა დაბალნი, 53. მშიერნი აღავსნა კეთილითა და მდიდარნი განავლინა ცუდნი, 54. შეეცია ისრაელსა მონასაცსა მოსენება წყალობისა. 55. ვითარცა ეტყოდა მამათა ჩვენთა აბრაჰამსა და ნათესავსა მისსა საუკუნოდ. 56. და დაადგრა მარიამ ელისაბედის თანა სამთვე და წარვიდა სახით ცა. მკლავი მამისა ძეა, ამრიგად ღმერთმა მამამ ძეში გამოავლინა თავისი ხელმწიფება და ძლიერება ბუნებაზე, ვინაიდან ძის განხორციელებით დაძლეულია ბუნება, ქალწულმა შვა, ღმერთი კაცად იქცა, ხოლო კაცი ღმერთად. უფალმა განაბნინა ამპარტავანი ეშმაკთა სახით, განსდევნა რა ისინი ადამიანთა სულთაგან და გააგზავნა ერთნი უფსკრულში, ხოლო მეორენი ღორებში. შეიძლება ვიგულისხმოთ იუდეველნიც, რომელნიც განაბნია მთელს მსოფლიოში და რომელნიც დღესაც გაბნეულნი არიან. დაამხუნა ძლიერნი საყდართაგან, ანუ ეშმაკნი, რომელნიც ბატონობდნენ ადამიანებზე და ადამიანთა სულებზე ედგათ საყდარნი, განისვენებდნენ რა მათზე. თუმცა ფარისეველნიც არსებითად ძლიერნი არიან, როგორც გლახაკთა ქონების მიმტაცებლებსა და როგორც მოძღვრებს, აქვთ საყდარნი, რომელთაგანაც ისინი ჩამოგდებულნი არიან. აღამაღლამ დაბალნი, ანუ წარმართნი, რომელნიც ცოდვამ დაამდაბლა. აღამაღლა ისინი, მიანიჭა რა მათ შვილება. ისევე როგორც მშიერნი, ისევე ისინი, ანუ წარმართები, ვინაიდან არ ჰქონდათ წმიდა წერილის სჯული ან და მცნებები, არავსო სიკეთით წმიდა წერილისა, ხოლო იუდეველნი, მდიდარნი სჯულითა და მცნებებით, განასხა როგორც ზეციური, ისე მიწიერი იერუსალიმიდან. მოკლებულნი ყოველგვარ სიკეთეს, ვინაიდან იუდეველებს ახლა აღარა აქვთ არაფერი, თუმცაღა ჩანან როგორც მქონენი. შეეცია ისრაელსა მონასათვისსა. ლაპარაკია ან ხორციელ ისრაელელებზე, ვინაიდან მათგან მრავალმა ათეულმა ათასმა ირწმუნა და აღსრულდა აბრაამისთვის ღმრთის მიერ მიცემული აღთქმა, რომელმაც უთხრა და იკურთხეოდიან შენდამი ყოველნი ტომნი ქვეყანისანი შესაქმე 12:3,
ან დალაპარაკია სულიერ ისრაელზე, ვინაიდან ყოველი მხედველი ღმრთისა ისრაელად იწოდება, ვინაიდან ეს სახელი განიმარტება როგორც მხედველი ღმრთისა. ამ რიგად შეეცია ამ ღმრთის მხედველთ აღიყვანა რა ისინი ზეციურ სამკვიდრებელში. მარიამი ელისაბედთან 3 თვეს დარჩა, შემდეგ კი დაბრუნდა. რამდენადაც ელისაბედს უნდა ემშობიარა ქალწული განეშორება იმ მრავალთა გამო, რომელნიც შობის გამო უნდა შეკრებილიყვნენ, ვინაიდან ქალწულისთვის სათაკილოა ამგვარ გარემოებათა მოწმედ ყოფნა, ხოლო იქიდან რომ ქალწული დაბრუნდა მაშინ, როდესაც შობის ჟამმა მოაწია ელისაბედისა, ჩანს რომ ანგელოზი წინამორბედის ჩასახვიდან მე-6 თვეს მოვიდა მარიამთან. მარიამი ელისაბედთან დაახლოებით 3 თვეს დარჩა, აი თითქმის 9 თვეც. თავი 1, მუხლი 47, 64. 47, ხოლო ელისაბედისნი აღივსნეს ჟამნიშობისა მისისანი და 7-ზე. 58 და ეს მაგარემოთა და ნათესავთა, რამე თუ განადიდა უფალმან წყალობად სიმისთანა და მისთანა იხარებდეს. 59 და იყო მერვესა დღესა და მოვიდეს წინადაცვეთად ყრმისა მის და რათამცა უწოდეს მას სახელად მამისა მისისა ზაქარია. 60 და მიუგო დედამან მისმან და hrქვა, არა, არამედ ეწოდოს მაგას იოანე. 61 და hrქვეს მას ვითარმედ, არავინ არს ნათესავსა შენსა, რომელსა hrქან სახელი ეგე. 62 და წამუყოფდეს მამასა მისსა, რა ძიუნდეს სახელისდებად მისა. 63 და მოითხოვა ფიცარი და დაწერა და თქვა, იოანე არს სახელი მისი. და დაუკრდა ესე ყოველთა. 64 და მეხსეულად აღეღო პირი მისი და ენა და იტყოდა და აკურთხევდა ღმერთსა. ქალწული შესაძლებელია იმიტომ დარჩა ელისაბედთან დაახლოებით 3 თვეს, რომ შეძრული იყო სასწაულით და ერთგვარ ნუგეშს საჭიროებდა, რასაც ელისაბედთან ყოფნაში ჰპოვებდა, მაგრამ როდესაც შობის ჟამი მოახლოვდა, იგი განეშორა. ხოლო ელისაბედისნი აღივსეს ჟამიშობის მისისანი, უნდა ითქვას, რომ ცოდვილთა შესახებ არ ითქმევა აღივსო ჟამიშობისა, არამედ მხოლოდ იქ ითქმევა ეს, სადაც მშობიარე მართალია. ვინაიდან ცოდვილთა მშობიარობა ჩვეულებრივ არ არის სრულყოფილი და სრული და უკეთესი იქნებოდა მათთვის სულაც არ შობილიყვნენ. რატომ იყო, რომ სახელს წინადაცვეთის შემდეგ არ ქმევდნენ? იმიტომ, რომ მანამდე საჭიროა მიიღო ბეჭედი ღმრთისა, ხოლო შემდეგ უკვე ადამიანის სახელი. სხვაგვარად, წინადაცვეთა აღნიშნავს ხორციელ ჩვეულებათა მოკვეთას, ვინაიდან არავინა ღირსი ღმერთის მებრძოლად იწოდებოდეს და ზეციურ წიგნში ჩაიწეროს მისი სახელი, სანამ არ უარყოფს და არ მოიკვეთს ხორციელ ჩვეულებებს. ელისაბედი ამბობდა სახელზე, რომ მისი სახელი იოანეა, როგორც წინასწარმეტყველი. შესაძლოა იოანემ თავადაც აირჩია თავისი სახელი, ვინაიდან მან დედას წინასწარმეტყველური ნიჭი გადასცა. ზაქარიას არ შეუძლია რა გააგებინოს მინიშნებით, ფიცარს ითხოვს და როდესაც იგი ბავშვის სახელთან მიმართებაში, სრულ თანხმობაში აღმოჩნდება ცოლთან, ყველას გაუკვირდება, ვინაიდან ეს სახელი არავის ერქვა მის სანათესაოში და არავის შეეძლო ეთქვა, რომ ისინი წინასწარ შეთანხმდნენ ამაზე. იოანე ნიშნავს ღმრთის მადლს, ამიტომაც მამაც მაშინვე იღებს მადლს და წინასწარმეტყველებს თავიდან ქრისტეზე და ხოლო შემდეგ შვილზე. თავი 1, მუხლი 65, 75. 65 და იყო შიში დიდი ყოველთაზე და გარემო მკრთა მისთა და ყოველთა მათ მთით კერძოთა ჰურიას ტანისათა მიმოითქმოდეს ყოველნი ესე სიტყვანი. 66 და დაიდვეს გულსა, რომელთა ესმოდა ესე და იტყოდეს, რარმე იყოს ყრმა ესე. და ელი უფლისა იყოს მის ზედა. 67 და მამამისი ზაქარია აღივსო სულითაც მიდითა, წინაწარმეტყველებდა და თქვა, 68. კურთხეულ არს უფალი ღმერთი ისრალისა, რამე თუ მოხხედნა და ყოსნა ერისად სისა, 69. და აღმიდგინა ჩვენ რქა ცხოვრებისა შორის სახლსა მას დავითის, მონისად სისა, 70. ვითარცა ეტყო და პირითაც მიდათათა საუკუნითგან წინაწარმეტყველთა მისთათა, 71. ცხოვრებასა მტერთა ჩვენთაგან და ელისაგან ყოველთა მოძულეთა ჩვენთასა, 72. ყოფად წყალობისა მამათა ჩვენთა თანა და მოსენებად აღთქმისა წმიდისა მისისა, 73. ფიცით რომელ ეფუცა აბრაჰამსა მამასა ჩვენსა მოცემად ჩვენ და 74. უშიშად ცნად ელთაგან მტერთა ჩვენთასა, 75. მსახურებად მისა ღირსებით და სიმართლით წინაშე მისა ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა.
ზაქარიას სასწაულებრივი ნათქვამის შემდეგ ყველას შიში დაეცა, ვინაიდან როგორც მას მდუმარების სასჯელის დადების შემდეგ შეძრწუნებამ შეიპყრო ისინი, ასევე ახლაც, როდესაც მან კვლავ დაიწყო ლაპარაკი, შეძრწუნდნენ. ისე რომ ამ ორი სასწულის მეშვეობით ყველას შეეძლო მიმხვდარიყო, რომ შობილი მრავალზე მაღლა იდგა. ყოველივე ეს განსაკუთრებული წინასწარ განზრახულებით აღესრულა, რათა ის, ვისაც უნდა დაემოწმებინა ქრისტეზე, სრულინდობით ყოფილიყო მიღებული და რათა თვით იოანეს დაბადებით დარწმუნებულიყო ყველა, რომ იგი მრავალზე მაღლა იდგა. ზაქარია აკურთხებს უფალს, რომელმაც მოხედა ისრაელელებს. იგი მართლაც მივიდა ისრაელის სახლის გზა აბნეულ ცხვრებთან, მაგრამ მრავალმა მათგანმა არ მოინდომა მადლის მიღება, რის გამოც მან მოხედა ჭეშმარიტ ისრაელელებს, ანუ მათ, ვინც ირწმუნა. და აღმიდგინა ჩვენ რქა ცხოვრებისა, ანუ მაცხოვნებელი ძალა და მეუფება, ვინაიდან რქა აღნიშნავს ან ძალას, რამდენადაც რქოს ან ცხოველებს რქებში აქვთ ძალა, ან და მეფობას, ვინაიდან მეფეებს მირონს რქიდან სცხებდნენ. ქრისტე არის ძალი და მეუფება მამისა, ამრიგად ჩვენთვის აღსდგა რქა ცხოვრებისა ქრისტე. ვინაიდან იგი, როგორც ჩანს, ისვენებდა, როდესაც არ აქცევდა ყუადღებას მრავალ ცოდვას და დიდი ხანი მოთმინებით იტანდა კერპთაყვანის მცემლობას, მაგრამ როდესაც მან ხორცი შეისხა უკანასკნელ ჟამს, იგი აღსდგა და დაამხო ყველა ჩვენი მოძულე ეშმაკი და უკვე აღარ აგრძელებს განსვენებას და მრავლის თმენას. აღადგინა შორის სახლსა მას დავითისა, ანუ ბეთლემში, ვინაიდან იგი იქ დაიბადა. ბეთლემი, რა თქმა უნდა, დავითის ქალაქია, როგორც წინასწარმეტყველნი ამბობდნენ, ვინაიდან ყველა ისინი ხორცშესხმაზე საუბრობდნენ, ხოლო მიქიამ დავითის სახლიც ახსენა, ანუ ბეთლემი, როდესაც თქვა, და შენ ბეთლემ, ქვეყანა ეგე იუდასი, არასა და ურწმენეს ხარ მთავართა შორის იუდასათა, რამე თუ შენგან გამოვიდეს წინამძღვარი, მათე 2:6 და მიქია 5:2. ყოფად წყალობისა არა მხოლოდ ცოცხალთა, არამედ მამათა ჩვენთან მიმართაც, ვინაიდან მადლი ქრისტეს იმათზეც გავრცელდა, თუმცაღა ისინი უკვე მიიცვალენ. სწორედ ჩვენ ცოცხლებს მან მოგცა იმედი აღდგომისა და ჩვენ აღვსდგებით, მაგრამ არა მხოლოდ ჩვენ შევიქმნებით ამ სიკეთის ღირსნი, არამედ ისინიც, ვინც ადრე აღესრულენ. ვინაიდან მთელმა ბუნებამ მიიღო ეს მადლი. სხვაგვარად, ყოფად წყალობისა მამათა ჩვენთათან. იმ მხრივ, რომ გაამართლა მათი მოლოდინი, ვინაიდან რასაც ისინი მოელოდნენ იხილეს აღსრულებული ქრისტეზე. თავიანთ შვილებსაც ხედავენ რა ნეტარებაში ამდენი სიკეთისგან, მამებს უხარიათ და მონაწილეობენ რა ამ სიხარულში, იღებენ წყალობას, როგორც თავად მათთვის ქმნილს. რა აღთქმა ახსენა და რა ფიცი აბრაამისთვის მიცემული. უეჭველია, რომ შემდეგი, კურთხევით გაკურთხებ და გიმრავლებ შთამომავლობას, დაბადება 22:17. აბრაამი მართლაც გამრავლდა ახლა, როდესაც ყოველი ხალხი რწმენის მეშვეობით მისი შვილები გახდნენ, ვინაიდან როგორც მან ირწმუნა, ასევე ისინი რწმენის მეშვეობით გახდნენ მისი შვილები. ანუ ეკლესიური ენით რომ ვთქვათ, უშიშად თვინიერ საფრთხისა, ხსნად ხელთაგან მტერთა ჩვენთასა. ხშირად ზოგიერთნი აღწევენ ხსნას, მაგრამ შიშით და მრავალი შრომისა და ბრძოლის ფასად, ხოლო ქრისტე ჯვარს ეცვა ჩვენი მხრიდან ყოველგვარი შრომის გაუწევლად და გვიხსნა შიშის გარეშე, ანუ თვინიერ საფრთხისა და რატომ გვიხსნა მან? განა იმიტომ, რომ განცხრომაში ვიცხოვროთ. არა, არამედ იმიტომ, რომ ვემსახუროთ მას და არა 1 და 2 დღე, არამედ ყოველდღიურად და არა მხოლოდ ხორციელი თაყვანისცემით და მსახურებით, არამედ ღირსებით და სიმართლით. ღირსება არის მართლად ყოფნა ღმერთთან მიმართებაში, ხოლო სიმართლე სამართლიანი დამოკიდებულება ადამიანებთან მიმართებაში. მაგალითად ის, ვინც შორს იჭერს თავს წმიდა საგნებისაგან და უწმინდურად არ ეხება ღმრთაებრივ საგნებს, არამედ ინარჩუნებს სრულ პატივისცემას იმის მიმართ, რასაც პატივი შეჰფერის, არის კიდეც ღირსი, ისევე როგორც ღირსია, ვინც პატივს სცემს მშობლებს. ვინაიდან ისინიც არსებითად შინაური ღმერთები არიან, ხოლო ის, ვინც არ არის ვერცხლის მოყვარე, მტაცებელი, ქურდი, მრუში, მეძავი, ის მართალია. ამრიგად ღმერთს უნდა ვემსახუროთ ღირსებით, ანუ მოწიწებით ღმრთაებრივი საგნებისადმი და სამართალით, ანუ საქებარი ცხოვრების წესით ადამიანურ ურთიერთობებში, იმსახურო მის წინაშე და არა ადამიანებისა კაცთმოთნეთა და პირფერთა მსგავსად. თავი 1 მუხლი 76:80. 76. და შენ, ყრმაო, წინაწარმეტყველ მაღლის იწოდო, რამე თუ წარსწუე შენ წინაში პირსაუფლისასა განმზადებად გზათა მისთა. 77. მიცემად მეცნიერება ცხოვრებისაერსად სამოტევებად ცოდვათა მათთათა, რომელთა მიერ მომხედნა ჩვენ აღმოსავალმან მაღლით 79.
გამოჩინებად მათ ზედა, რომელნი ცხენან ბნელსა შინა და აჩრდილთა სიკვდილისათა და წარმართებად ფერთა ჩვენთა გზათა მშტობისასა. 80. ხოლო ყრმა იგი აღორძინდებოდა და განმტკიცნებოდა სულითა. და იყო უდაბნოს ვიდრე გამოცხადებადმდე მისა ისრაელისა მიმართ. უცნაურად გვეჩვენება, რომ ზაქარია ასეთ სიტყვებს ყრმას ეუბნება, ვინაიდან ჩვილთან, რომელსაც ჯერ კიდევ არაფერი ესმის, არ არის დამახასიათებელი საუბარი. ამაზე შეიძლება ითქვას, რომ რადგანაც ამ ბავშვს უჩვეულო შობა ჰქონდა, ვინაიდან მარიამის სტუმრობისას იგი ჰქრთებოდა და წინასწარმეტყველებდა საშოში, ამდენად არაფერია დაუჯერებელი იმაში, თუკი მას შობის შემდეგაც ესმოდა მამის სიტყვები. წარს წუეშენ, ამბობს იგი, წინაშე პირსა უფლისასა, მალევე დამტოვებ რამე. ვინაიდან ზაქარიამ იცოდა, რომ ცოტა ხანში დაკარგავდა იოანეს, რამდენადაც იგი უდაბნოში უნდა წასულიყო. და რატომ უნდა წარს წუეს? რადგანაც ჯერ უჩნდა განმზადებად გზათა მისთა, ხოლო გზანი არსებითად სულებია, რომლებთანაც უფალი მიდის, ამრიგად წინამორბედმა მოამზადა სულები იმისათვის, რომ მათში უფალს გაევლო. და როგორ მოამზადა ისინი? მისცა ადამიანებს ცოდნა ცხონების შესახებ. მაცხოვარი არის უფალი იესო ქრისტე. ამრიგად იოანე მიიტანა ადამიანებამდე სწავლება ცხონების შესახებ, ანუ ქრისტეზე, ვინაიდან იოანე მოწმობდა იესოზე. სწავლება მდგომარეობდა ცოდვათა მიტევებაში, ვინაიდან უფალს არც აღიარებდნენ ღმერთად ცოდები, რომ არ მიეტევებინა ხალხისთვის. რამდენადაც ცოდსავათა მიტევება დამახასიათებელია ღმერთისთვის. მან კი მოგვიტევა ცოდვები მადლისმიერი მოწყალების და გამო და არა ჩვენი საქმეებისთვის, ვინაიდან ჩვენ არაფერი გვიქმნია კეთილი, ხოლო მან წოდებულმა აღმოსავლეთად მოგხედა ჩვენ მაღლიდან. ვინაიდან იგი არის მზე სიმართლისა და აღმოგვიბწყინდა ჩვენ მსხდომარეთა ბნელში, ანუ ცოდვებში. ორი ბოროტება ბატონობდა ადამიანის ბუნებაზე, არ ცოდნა ღმერთისა, რომელშიც წარმართები იმყოფებოდნენ და ცოდვა, რომელიც ებრაელებს ჰქონდათ, თუმცა კი იცოდნენ ღმერთი. ამრიგად იგი მოევლინა ადამიანურ ბუნებას, რათა განენათლებინა მსხდომარენიც ბნელში, ანუ უმეცრებაში და უღურთოებაში მყოფნი და მსხდომარენიც სიკვდილის აჩრდილის ქვეშ, ანუ ცოდვაში, ხოლო ცოდვა, ფიქრობი მაზრითაა სიკვდილის აჩრდილი, რომ როგორც აჩრდილი მიჰყვება სხეულს, ასევე სადაც სიკვდილია, იქვეა ცოდვაც. მაგალითად გამომდინარე იქიდან, რომ ადამი მოკვდა, ცხადია, რომ იყო ცოდვაც. ისევე როგორც ქრისტეს სიკვდილსაც ვერ ვპოვებ ცოდვის გარეშე, ვინაიდან ქრისტე მოკვდა, მაგრამ ჩვენი ცოდვების გამო. ამიტომაც ცოდვა, რომელსაც თან სდევს სიკვდილი, სამართლიანად იწოდება სიკვდილის აჩრდილად. შესაძლოა სხვა რამეც ითქვას ამაზე და ვფიქრობ, თქვით კიდეც მათეს სახარების განმარტებისას. მაგრამ საკმარისია კი განათლება დაბნელებულთა? არა, საჭიროა კიდევ წარმართოთ ჩვენი სვლა მშვიდობის გზაზე, ანუ გზა სიმართლისა. ვინაიდან როგორც ცოდვა არის მტრობა ღმერთთან, ასევე სიმართლე, მშვიდობა. ამრიგად გზა მშვიდობისა არის მართალი ცხოვრების წესი, რომლისკენაც წარმართა სვლა ჩვენი სულების ზეგარდამო გამობწყინებულმა ქრისტემ. ყრმა იზრდებოდა სხეულით და მტკიცდებოდა სულით, ვინაიდან სხეულთა ერთად იზრდებოდა სულიერი ნიჭებიც, და რაც უფრო იზრდებოდა ბავშვი, მით უფრო წარმოჩინდებოდა სულიერი ძალებიც, რამდენადაც იარაღს, ანუ სხეულს, შეეძლო დაეტია ისინი. რისთვის იყო იოანე უდაბნოში? იმისათვის, რომ ეცხოვრა მოშორებით მრავალთა ღვიძლისაგან და არ შერცხვენოდა რა, ტყუილად, ვინმესი, კადნიერად ემხილებინა, ვინაიდან ის, რომ სოფელში ყოფილიყო, შესაძლოა ადამიანებთან თანაცხოვრებისა და ურთიერთობის გამო დაეკარგა სიწმინდე. ამასთან იმიტომაც, რომ როდესაც იქადაგებდა ქრისტეზე, სრულინდობით ესარგებლა, როგორც მეუდაბნოესა და თავისი ცხოვრებით სხვებზე აღმატებულს. უდაბნოებში იგი მანამდე იმალებოდა, სანამ ღმერთმა არინება გამოეჩინა იგი ისრაელის ხალხისათვის.